იცით, შვილი რას გაძლევს? გარდა ბიოლოგიური უკვდავებისა. გარდა იმისა, რომ ის რაც შენ ვერ შესძელი, აი იმან შესძლოს. ეს უკვე შეცდომაა. გაქვთ ეგ მომენტი ისე? არა. არა. მე არ ვფიქრობ, რომ ოღონდ მე მინდა რომ იყოს, თუ იქნება განათლებული ძალიან კარგი, თუ იქნება შეძლებული ძალიან კარგი, თუ იქნება მდიდარი ძალიან კარგი. მე ყველაფერს გავაკეთებ, რომ ის იყოს ბედნიერი. აი რა კატეგორიაც იქნება ბედნიერება, ანუ რა, რეალიზებული. რო გავიზრდები, გავხდები ბედნიერი. ბედნიერი გავხდები. <laughs> ეს არის პროფესია. მაგრამ ეს არ არის თვითმიზანი. მე უნდა გავხდე ბედნიერი, არა. მე ვეცდები, რომ მან ისწავლოს თავისუფალი აზროვნება. რომ არავის და არაფრის არ შეეშინდეს საკუთარი სინდისის გარდა. და რომ იყოს ბედნიერი. ბედნიერება ეს არის ჰარმონია. დიახ. ეს არის მთლიანობა. რომელიც მხოლოდ თავისუფლებას მოაქვს. მთლიანობა. დიახ, დიახ. მონას სიყვარული არ შეუძლია. დიახ. მონა ოცნებობს კარგ მონად მფლობელზე. თავისუფლება მიიღწევა მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ შენ ხარ წესიერი. და წესიერება უდრის თავისუფლებას.